წალენჯი ხაში 100-ოვან ხეებს შეხავენ მოსახლეობის ნაწილი მწვანე საფარის განადგურება საპროტესტებზე გაჩეხილი ხეების უნიკალურობაზე საუბრობს. ნაწილი კი ცენტრალური პარკის მშენებლობას მიესალმება. ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი წალენჯიხიდან. წალენჯიხაში ცენტრალურ პარკში მიმდინარე მშენებლობას ადგილობრივების ნაწილი აპროტესტებს. პროტესტის მიზეზი 100-ოვანი ხეებია, რომელიც პარკის მშენებლობისას გაიჩეხა. მოიჩეხა, მაგრამ დავტოვეთ უმრავლესობა. მოსაჩეხი იყო 86 ძირი და ჩვენ მოჩეხეთ 29. კეთილმოწყობის მომხრე ვარ, მაგრამ ხეების გაჩეხვის წინააღმდეგი ვარ, რა თქმა უნდა. როგორც ყველა ჩვენთაგანი ალბათ. წალენჯიხელების თქმით, ხელისუფლებამ ქალაქის განვითარების პროექტი ისე დაიწყო, რომ ადგილობრივების ინტერესები არ გაითვალისწინა. აბსოლუტურად ისე დაიწყეს ბაღის გაჩეხვა, რომ არანაირი გამოკვლევები ამასთან დაკავშირებით არ ჩატარებულა. აბსოლუტურად ერთი დოკუმენტი არ დადებულა ამაზე. აწი თუ დადებენ, არ ვიცი. ჩვენ ვითხოვთ ამას, მაგრამ არაფერი არ არის. და ეს ბაღი იყო არაჩვეულებრივი იყო რაიონისთვის და მას აქ თავისი დატვირთვა. მოსახლეობის ნაწილი წალენჯიხაში ცვლილებებს მიესალმება და მშენებლობის დასრულებას ელოდება. ხეების გაჩეხვა თუ კი სასიკეთოდ არის და თუ კი რამდენიმე ხელს უშლის ამ პარკის მშენებლობას, დასაშვებია გაიჭრას. რა თქმა უნდა, გალამაზია ყველასთვის რაიონში კარგი მაგენა. რა უფრო ლამაზ გააშენებენ, ალბათ ეს რაიონში ძალიან კაი იქნება. წალენჯიხაში ხეების გაჩეხვის სამსახველი ფოტოები მეცხრე არხის პროექტისთვის შენი ფოტორეპორტაჟი წალენჯიხის მკვიდრმა ბერდია კალანდიამ გამოგზავნა.